გახურდა შუბლი. ხელიც გახურდა. იანვრის 4-მა დატოვა ბუდე. უიმედობით გაუსახურდა შთაგონებების შეგრძნება მრუდე. მე ახლა ისე ძლიერ დაბლა ვარ. ჩემი კალამიც მაღლიდან მიმზერს. მისუსტებული სული ვერ პოვებს წამოდგომისთვის ღვთაებრივ მიზეს. მე და საწოლი წუთებს მივაპობთ. ისიქცამ წერლის ციხე სიმაგრედ. იქ არაერთი დამიწერია პოეზიური ცნობის სიმაღლე. რაბედენა ოფლის მოდენა. ეს სიმხდალეა მაცოცხლებს, თუმცა ო ახლა ერთი ლამაზი მუზა თავისი ლექსის იდეით მომცა. გამოვთხრებოდი მასზე ფიქრებში. ვემსგავსებოდი შეშლილ ხელოვანს. რაც კი შექმნილა ჩემამდე ტრფობის, გავხდიდი უფრო მრავალფეროვანს. გახურდა შუბლი. ხელიც გახურდა. იანვრის 5-მა მიაგნო ბუდეს. უიმედობით გაუსახურდა შთაგონებების შეგრძნება.